8-9 აპრილს საქართველოს ვაჟ ჩოგბურთელთა ნაკრები დევისის თასის ევროაფრიკული ზონის მეორე ჯგუფის შეხვედრაში ლიტვის ნაკრებს უმასპინძლებს. მატჩები მზიურში მდებარე კორტებზე ჩატარდება. ამასთან დაკავშირებით დღეს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმე და სამინისტროში შეჯიბრის კენჭის ყრა ჩატარდა. წილისყრის შედეგად გახსნით თამაში 7 აპრილს ერთმანეთს საქართველოს ნომერ 1 ჩოგბურთელი ნიკოლოზ ბასილაშვილი და ტადას ბაბელის შეხვდებიან. ამავე დღეს გიორგი ცივაძე ლაურინას გრიგელას დაუპირისპირდება. შაბათს გულთა თანრიგის მატჩი ბასილაშვილი ცივაძის წვლილი გრიგელისი მუგევიჩუსის ტანდემს დაუპირისპირდება. Სამდღიანი გათამაშება კვირას ისევ ერთეულთა თანრიგის შეხვედრები დასრულდება. Შეგახსენებთ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი მზიურის კორტებიდან პირდაპირ ტრანსლაციებს შემოგთავაზებთ.